მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ საღვთისმეტყველო საუბრებს. ალბათ ბევრ თქვენთაგანს მოეხსენება, რომ 2013 წელი მნიშვნელოვანი საუბილეო თარიღია ქრისტიანული ისტორიის თვალსაზრისით. 313 წელს კონსტანტინე დიდმა მილანის ედიქტით ქრისტიანობა ლეგალურ რელიგიად გამოაცხადა რომის იმპერიაში. მაშინდელი რომის იმპერია ძალიან ვრცელი, უზარმაზარი სახელმწიფო იყო. ამ ედიქტმა შესვალა მაშინდელი მოსახლეობის უმრავლესობის ცხოვრება. შეიცვალა ადამიანების შეხედულება ღმერთზე, საკუთარ თავზე, კულტურაზე და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა აი ამ მნიშვნელოვან თარიღზე ვისაუბროთ. ვისაუბროთ მილანის ედიქტზე, მის შედეგებზე, მის მნიშვნელობაზე და ასე შემდეგ. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენთან მოვიწვიეთ კუკის წმინდა ნინოს ეკლესიის მოძღვარი მამა არჩილ ხაჩიძე. ძალიან დიდი მადლობა მამაო, რომ დრო გამონახეთ ჩვენთან მოგზაურობისათვის. მოგესალმებით, დიდ მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მივესალმები საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის ერთულოვნების და ამშვენიერი გადაცემის საღვთისმეტყველო საუბრების მაყურებელს. მართლაც სასიამოვნოა, როდესაც საპატრიარქოს ტელევიზიას და საქართველოს საპატრიარქოს ფაქტობრივად არჩევა ხოლმე რეაგირების გარეშე ის მნიშვნელოვანი თარიღები, რომელიც მეტნაკლებად ანაღლებს მსოფლიო ქრისტიანობას, მსოფლიო საქრისტიანოს, სადაც არ უნდა იყოს ადამიანი, ღმერთი ყველგანაა და ეკლესია ყველგანაა და მისი უწმინდესობაც სწორედ 2013 წელს, აი ახლა ჯერ ერთი თვეც არაა გასული, იმყოფებოდა ამჟამინდელ სტამბულში, ოდინდელ კონსტანტინოპოლში, სწორედ ამ საიუბილეო თარიღის 1700 წლის თავთან დაკავშირებით გამართულ ფორუმზე. თელ ქრისტიანულ სამყაროში ყველგან იმართებოდა ეს კონფერენციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თარიღია. შეცვალა, როგორც თქვით, არამარტო ეკლესიის ცხოვრება, არამედ მთელი ჩვენი კულტურა, ცივილიზაცია დგას ქრისტიანულ საფუძველზე და აი ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორია ამისა იყო მილანის ედიქტი. მამაო, სანამ უშუალოდ მილანის ედიქტზე ვისაუბრებთ, იქნებ მანამდე ვისაუბროთ აი იმ მდგომარეობამდე, რომელიც ამ ედიქტამდე იყო, როგორი იყო აი თქვა წარმართული მდგომარეობა წარმართულ სამყაროში და რა მდგომარეობაში იყო ქრისტიანები მანამდე რომის იმპერიაში. მართებულად ბრძანებთ თქვენ, რომ კონტექსტიდან ამოგლეჯილად შეუძლებელია ნებისმიერი საკითხის განხილვა, მათ შორის ისეთი კარდინალური საკითხისა, როგორიც არის მილანში 313 წელს მიღებული ედიქტი. უნდა ვისაუბროთ აუცილებლად იმ წანამძღვრებზე, რომლებმაც ხელი შეუწყეს ამ უმაღლესი რანგის სტატუსის მქონე საბუთის მიღებას და ქრისტიანობის ლეგალიზებას. მით უმეტეს, რომ კანონმდებლობის თვალსაზრისითაც, საკანონმდებლო თვალსაზრისითაც 2 წელი ადრე 311 წელს ასევე იყო სხვა ედიქტი ნიკომედიაში ოღონდ მიღებული, რომელიც ასევე ოღონდ ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, ერთგვარ საფეხურს წარმოადგენდა მილანის ედიქტამდე, ასევე ახდენდა ქრისტიანობის შეწყნარებას და სწორედ შემწყნარებლური შეწყნარების ედიქტი ეწოდებოდა მასაც, რომელიც იმპერატორმა გალერიოსმა მიიღო იმ შემთხვევაში. მაგრამ ზოგადად თუ ვიმსჯელებთ, რა თქმა უნდა, ეკლესია არაა დროებითი წარმონაქმნი, ეკლესია მარადიულია თავისი არსით, როგორც საღვთო წიაღი და ეკლესია არსებობდა ჯერ კიდევ სამყაროს გაჩენამდე, მაგრამ მას შემდგომ, რაც ჯერ ძველი აღთქმის ადამიანი ელოდა მხსნელს, ელოდა მას, ვინც ჭეშმარიტებას აუწყებდა მას და მაცხოვრის განკაცებით, მიწიერი ცხოვრებით, ჯვარცმით, აღდგომითა და სულთმეფონობით დაარსდა ახალი აღთქმის ეკლესია და დაარსდა აბსოლუტურად ყველაფრის, ყველასთვის, რაც გააცხადა თავად სულთმეფენობის დღეს მრავალენაზე ამეთყველებულმა, ერთი სულით აღძრულმა, მოციქულთა კრებულმა. აქედან გამომდინარე, ეკლესია ვალდებული იყო, რომ ქცეულიყო მართლაც ამ სოფლის მარილად. ძალიან ხშირად ჩვენ გვაქვს ხოლმე ასეთი დამოკიდებულება. ამავით უკაცრავად. ისიც რა არის ძალიან საინტერესო, აი რომის იმპერია ძალიან ტოლერანტული სახელმწიფო იყო რელიგიების თვალსაზრისით. ხელი შეუწყო. ამავე დროს ეს იყო უაღრესად სამართლებრივი სახელმწიფო. შეიძლება უფრო მეტად სამართლებრივი ვიდრე თანამედროვე ეპოქაში. არავის არ ზდევდნენ კანონის გარეშე. მაშინ როდესაც აი რომის იმპერია კარს უღებდა აი უამრავ რელიგიას, თქვათ, რატომ მოხდა, რომ ასე დევნიდა ქრისტიანულ რელიგიას? და უღმერთობად ითვლებოდა ქრისტიანობა, არა თუ აი არ ამარტო უღმერთობას, აბრალებდნენ კანიბალის, აღრებდნენ თიესტესებრ ნადიმს, დიახურას, ისეთ აღრევას, დიახ. ეს ხშირად დაკავშირებული იყო სწორედ როგორც ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი დევნა და შეუწყნარებლობა კვლავაც რეალობის გაუგებრობასთან იყო ალბათ დაკავშირებული და სწორედ აი ამაზე საუბრობდით, რომ რომის იმპერია მაშინ, როდესაც ქრისტიანობა გავრცელდა არა მარტო რომში, ვიცით ხომ, თქვა თომა მოციქულმა ინდოეთში იქადაგა, სპარსეთში უზარმაზარი იყო ქრისტიანული თემი, მთელი მსოფლიო მოიცვეს ხომ მოციქულებმა, მაგრამ სწორედ რომის სახელმწიფო,
რომის იმპერია მრავალეროვანი, მრავალეთნიკური და მართლაც სინკრეტული სახელმწიფო გახდა ფლაგმანი მთელი ქრისტიანული მსოფლიოსათვის. გახდა ტონის მიმცემი ყველაფრისათვის. ეს ალბათ იმ თვისებებმაც განაპირობა, რა თქმა უნდა, რომელიც ამ სახელმწიფოს ჰქონდა შემუშავებული. თუნდაც ის, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ბატონო თემურ, ეს არის ის საკანონმდებლო ბაზის უკიდურესი ესეთი სიმკაცრე და სინათლე, რაღაც ხაზგასმული სიმწყობრე, რის გამოც სწორედ რომაული სამართალი იქცა მთელი მსოფლიოს შემდგომდროინდელი სამართლის საფუძვლად. და დღემდე რომის იდეა ფაქტობრივად უკვდავია და უამრავი სახელმწიფო იჩემებდა ამას. რატომ დევნიდნენ ქრისტიანებს? ალბათ იმიტომ, რომ ქრისტიანობას არ ყავს მხოლოდ ამ ქვეყნიური მდევნელი, ჩვენ ეს კარგად ვიცით. ქრისტიანობის წინააღმდეგ, როგორც ჭეშმარიტების წინააღმდეგ, ამხედრებულია თავისთავად, ახლა ეს საღვთისმეტყველო საუბრებია და ზედმეტი რაღაც დემონიზაცია, რა თქმა უნდა, არაფრის არ შეიძლება, მაგრამ ქრისტიანობის წინააღმდეგ ამხედრებულია, როგორც ის სოფელი, რომელზეც მაცხოვარი ობნება მოწაფეებს, რომ თუ კი მე მდევნეს, თქვენც აუცილებლად გდევნიან, იმიტომ რომ თუ კი ამ სოფლისანი იქნებოდით, სოფელს ეყარებოდით და არ ხართ ამ სოფლისანი, ჩემები ხართ და მათთვის გაუგებარია თქვენი ფსიქოლოგია, ასე ვთქვათ, და თქვენ ვერ შეგიწყნარებთ. ასევე, რა თქმა უნდა, ქრისტიანობის წინააღმდეგ იბრძვის ის უხილავი ძალაც, რომელიც თავისთავად ამ ყველაფრის წამომწყებია. ამიტომაც ქრისტიანობას, რა თქმა უნდა, ბრძოლა უხდებოდა როგორც ნებისმიერ ალბათ დას მართალია, სად ბზანეთ, რა თქმა უნდა, ბოროტი ძალად გას ყველაფრის უკან, მაგრამ ამის გამოხატულება შეიძლება ქონდა ძალიან ისეთი ბანალური, მაგალითად, რა თქმა უნდა, შეიძლება უბრალოდ არიცოდნენ, ესეც იყო. აი, უღმერთობას აბრალებდნენ იმის გამო, რომ არ იღებდა რიტუალებში მონაწილეობას, თქო, სახელმწიფო შეწირვას უარყოფდა. ამბობდნენ, რომ აი, თქო, კანიბალიზმის ცოდვა აქვს, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ეზიარებდნენ უფლის ის და ხორცს. რაღაცისა და ხორცს. უფლის არა, რაღაცის ისა და ხორცს. ეს ქრისტიანები იყვნენ მარგინალური ხალხი მაშინ, ღამე იკრიბებოდნენ ტაძრების და არ ქონდათ, თქო, კატაკომბებში იკრიბებიან, მერე ყველას ეძახიან დას, ძმას, დედას და ცოლად მოყავთ. აი, ალბათ ასეთმა ძალიან ზედაპირულმა ცოდნამ სადამ გამოიწვია, რომ აი კანიბალიზმის და ათენაგორა ლაპარაკობს, რომ გაბრალებენ კანიბალის და აი ოიდიპოს ცოდვებს, თქო, საკუთარ ინცესტურ ცოდვებს. რა თქმა უნდა. და ალბათ ისიც იყო, რომ ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი ისიც იყო, რელიგიის ბუნება როგორი იყო ძველ რომში. მაშინ ხომ უფრო რელიგიას აი სახელმწიფო ხასიათი ჰქონდა ნაციონალური. როდესაც ადამიანი იღებდა რიტუალში მონაწილეობას, ამით აღასრულებდა რაღაც სახელმწიფო სოციალური რატომ ხდებოდა მართლაც იგივე ღმერთების მითვისება? გავიხსენოთ ჩვენივე ქართლის მოქცევის ამბავი, როდესაც წმინდანინოს ლოცვით იქ ხდება კერპების დამხობა და ცეცხლის ჩაქრობა, რას ამბობენ, რომ ითრუჯანმა, ანუ ატროშანმა აჯობა ჩვენ ღმერთს. ამ შემთხვევაში სპარსელების ღმერთი, წყლის ღმერთი მოერია ჩვენი ცეცხლის ღმერთს. იგივე რატომ იყო, რომ დაპყრობილი ქვეყნის ღმერთები მოყავდათ თავისთან და აერთიანებდნენ საკუთარ პანთეონში? იმიტომ რომ ესე იგი შენ იმის ფარველსაც ეპატრონები და მითუმეტეს რომის სახელმწიფოს იდეა, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი, საიდანაც ჩანს თავად პრინციპი ამ სახელმწიფოს მოწყობისა და ის თუ რად თვითგანს და როგორი იყო ამ სახელმწიფოსი და სახელმწიფოს მართველობისა, არის გლადიატორების თამაშობანი. რატომ? იმიტომ რომ გლადიატორებში მარტო ადამიანები არ ეგულისხმებოდნენ. იმპერატორი ამ შემთხვევაში რა კიღა არენაზე გამოყავდათ ფრინველები, არწივები, თქვა და მტაცებელი ფრინველები გამოყავდათ ადამიანებიც, ბუნებრივია, გამოყავდათ მხეცები, ვთქვათ, ლომები, ვეფხვები და გამოყავდათ წყლის, ვთქვათ, ის მარტორქები, ჰიპოპოტამი, ბეჰემოთი, ნიანგები, ყველანაირი ცხოველი გამოყავდათ, ეგზოტიკური ცხოველები მაშინდელი, რა თქმა უნდა, ევროპის, იტალიის მაცხოვრებლისთვის. აქედან გამომდინარე, ამით იმპერატორი განასახიერებდა იმას, რომ იგი იყო ყველაფრის ბატონ პატრონი მსოფლიოში. მე სწორედ ამიტომ შევეხე წეღანაევ ამბობდი, რომ ქრისტიანობა მრავალ ქვეყანაში იქადაგა, მაგრამ რომმა შეინარჩუნა ეს? სპარსეთში რაღაც ერთ თაობაში მოვიდა, ვთქვათ, ერთი დინასტია, რომელმაც მოიწადინა ტრადიციული რელიგიის, თაც თაყვანისმცემლობის აღდგენა იმ შემთხვევაში და მოსპო ყველაფერი. სხვაგანაც ბევრგან იყო, ვთქვათ. რომმა და რომის სახელმწიფომ ეს შეინარჩუნა დაშლის შემთხვევაშიც, მას შემდეგაც. ეს სწორედ მისმა აი ამ ინტერესიანმა ბუნებამ განაპირობა. მართლა? აი მამა, აი სიმართლე რომ ვთქვათ, ქრისტიანებს აი თქვათ აწამენ არა ზუსტად იმის გამო რომ ქრისტიანები იყვნენ, არამედ იმის გამო რომ არ წირავდეს სხვებს იმპერატორს. განსხვავებულობის გამო. ხო, აი ისჯებოდა არა ზუსტად ქრისტიან, არამედ იმის გამო რომ არ იღებდა მონაწილეობას ღვთისმსახურებაში, რომ იმპერატორის კულტში. ესეც მაშინ, როდესაც მაგალითად მარკუს ავრელიუსი ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი და
ესეთი მოაზროვნე და უკანასკნელი დიდი იმპერატორი, როგორც მას იხსენიებენ, რა თქმა უნდა იმპერატორი ყოლა დიოკლეტიანეც იყო უდიდესი, მაგრამ ის უკვე სხვა არის, მაგრამ აი რომში მცხოვრები უდიდესი იმპერატორი, რომელიც 191 წელს აღესრულა, თუ სწორად მახსოვს, ვისაც ოჯახში მაგალითად მისი ფიგურა პენატებში თქვათ არ ედგა, როგორც ოჯახის ფარველი, იგი გარდაცვალებისთანავე როგორც ძალიან კეთილი იმპერატორი შეირაცხა ოჯახის ფარველად, იგი ითვლებოდა უღმერთოდ. მაშინ როდესაც მარკუს ავრელიუსს, ნუ ამდენი ხალხის ამწიოკებელს რომი ფარველად თვლიდა, მათთვის იმავდროულად სრულიად გაუგებარი იყო ქრისტიანთა პოზიცია, რომ რატომ არ გინდა თქვენი ღმერთი სხვა ღმერთების გვერდით იდგეს. ესეც ვიცით ხომ, რომ არაერთი იმპერატორს თუ მართველს ადგილობრივ რეგიონულ მართველს ჰქონდა მცდელობა იმისა, რომ ქრისტე სხვა ღმერთებთან ერთად ყოლოდა როგორც რიგითი ღმერთი, ანუ როგორი იყო მათთვის ღმერთის იდეა. ჩვენ აქ ალბათ მაინც პირველ ქმნილ ცოდვას უნდა დაუკავშირდეთ, ძალიან შორს არ მინდა გადავიდეთ და გავხსნათ ჩვენ დღევანდელი საუბრის თემას, მაგრამ პირველ ქმნილ ცოდვის შედეგი რა იყო? დაიმსხვრა ადამიანის მთლიანი ინტეგრალური ბუნება. დაიმსხვრა ადამიანს უნარი იმისა, რომ განეჭრიტა რაღაც საგნის არსი და მთლიანობაში წარმოედგინა იგი. და ის, რაც მას ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს, ადამიანის თავმოვალს ახსოვდა, რომ ღმერთი არის ყველაფერში, მაგრამ ღმერთი არის ყველაფერში არა არსებითად, არამედ იმიტომ, რომ იგი შემოქმედია ამ ყველაფრისა. მან დაიწყო იმ ქვაში, ხეში, წვიმაში თუ ჭექაქუხილში ღმერთის ძიება უნდა ყველაფერს მიუჩინა თავის ფარველი, იმიტომ რომ ვეღარ შეძლო ერთ შემოქმედში შემოეკრიბა ამ ყველაფერი, ამ უზარმაზარი სამყაროს ბატონ პატრონობა. და აი ეს გაფანტულობა, ეს ეშმაკისგან ჩაწვეთებული იქნებით როგორც ღმერთები მრავლობითში, გახდა ადამიანის აი შინაგანი გაორების თუ გაასების თუ გაათასების მიზეზი. და ამიტომაც მათთვის მიუხედავად იმისა, ადამიანი ყოველთვის ეძიებდა ერთ ჭეშმარიტ შემოქმედს, სხვა არაფერი იყო, თქვათ იგივე ერთი საწყის ეძიება პითაგორელთაგან თუ სხვათაგან. და ღვთის განგებით ახლა ჩვენ რა თქმა უნდა არ უნდა ვიფიქროთ, რომ მხოლოდ იუდეველებს მფარველობდა ღმერთი. ესაიას წინასწარმეტყველებაში ორჯერაა, თუ სწორად მახსოვს, ნათქვამი ასეთი სიტყვები: ერი ჩემი ეგვიპტელთა. ეგვიპტელთა, ანუ ეგვიპტე ფერმონაზნობის აკვანი გახდა შემდგომში, მაგრამ იმ მომენტში ეგვიპტე იყო ყველანაირი უბედურების სიმბოლო ხომ ებრაელებისათვის, მაგრამ ამ დროს ღმერთი არ უარყოფს ეგვიპტეს და პირიქით იხსენიებს როგორც საკუთარ ერს. და ღმერთისგან ნებისმიერი ერის შიგნით ძიება ამ ერის საუკეთესო ნაწილისა, იმისათვის რომ ეს საუკეთესო ნაწილი გამხდარიყო დანარჩენი ნაწილის წინამძღოლი, ეს არის სწორედ საღვთო განგებულება. აი როგორი იყო ანტიკურ სამყაროში, თქვათ, ეშმაკმა რა ჩააწვეთა ადამიანებს? უნდოდა რაც შეიძლება მეტად დაეშორებინა სულიერი აზროვნებისთვის ადამიანები და დააჯერა, რომ შეიძლებოდა ყოფილიყვნენ ღმერთკაცები, გმირები. ანუ ღმერთისგან და კაცისგან დაბადებული ადამიანები. აი ჩვენ დავასრულებთ შეიძლება ბატონო თემურ, და ღმერთისგან და კაცისგან დაბადებული შეიძლებოდა ყოფილიყო არსება, ანუ ყველანაირად შეეცადა ხორციელად წარმოედგინა ღმერთი ადამიანებისთვის. ღმერთმა კეთილად გამოიყენა ეს ყველაფერი, ნამდვილად ღმერთისა და კაცისაგან იშვა და შესაბამისად წარმართის გონება მომზადებული შეხვდა უკვე ამ ყველაფერს და მისთვის ბევრად გაადვილდა ასეთი ღმერთის მიღება. ამ ალბათ აუცილებელია ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ აი ქრისტიანო ძირფესვენად შეცვალა რელიგიური სწავლა. აი სულ სხვა რა წარმოედგინათ რელიგია რომაელებს. რომელთა რელიგია იყო ძალიან სოციალური ხასიათი ჰქონდა, იღებდნენ რიტუალებში მონაწილეობას, რომ ეს რიტუალი სხვებშეწება, თქვათ, იყო სოციალური აქტი, სახელმწიფოებრივი და არა პირადი. ქრისტიანობა შემოიტანა პირადი ურთიერთობა ღმერთთან. არ მარტო სახელმწიფო დევნიდა დასაწყისში, აი რომის იმპერიაში უცნაური, ცოტა იურიდიულ დასაწყის, ცოტა უცნაური სახელმწიფო წყობა ჰქონდა, არ ჰქონდათ, თქვათ, ინსტანცია გენერალური პროკურორის. აი სახელმწიფო კი არ, თუ კი ვინმე არ უჩილებდა ქრისტიანს, სახელმწიფო ერიწყებდა მის დევნას. ჩვეულებრივი ხალხი ასვენდა ქრისტიანებს. რატომ? იმიტომ რომ არ იღებდნენ მონაწილეობას რელიგიურ რიტუალში, რომელიც იყო აი ასე ვთქვათ პატრიოტული აქტი. შენ იყავი ლოიალური სახელმწიფოსათვის, როდესაც შეხვწირავდი იმპერატორს. აი როგორც კომუნისტების პერიოდში იყო, თუ კი იყავი რელიგიური დისიდენტი, იყავი პოლიტიკური დისიდენტი. რაღაც ამ მდგომარეობაში აღმოჩნდა ქრისტიანობა. აი ახალი ბუნება ქრისტიანობისა, რომ ღმერთთან კავშირი პირადულია და რელიგია პირადი კავშირია ღმერთთან. აი ეს აღქმაც ნაკლებად ჰქონდათ აი რომაელებს. და ამიტომ ეძახდნენ ქრისტიანებს ასოციალურს, არაპატრიოტს. ქრისტიანობის დასაწყისში ქრისტიანებს შეიძლება აი სულ სათარ არაპატრიოტულობის და ასოციალურობის და ეგრეთ წოდ გარკვევლების გამო, რის გამო ხდება მიუღებელი, რა თქმა უნდა. კი, ბუნებრივია, ახლა აი მეოცე საუკუნის ალბათ უდიდესი გამორჩეული ღვთისმეტყველი ალექსანდრე შმემანი ამბობს სიტყვებს, რომ ქრისტიანობას ორი დიდი გამოცდა შეხვდა
ისტორიულად ერთი ესა გამოცდა დევნით და მეორე ესა გამოცდა გამარჯვებით. Да. პირველს გაუძლო ბრწყინვალეთ და შვაგმირები, შვა ეტალონები შეიძლება ითქვას ადამიანობისა, ღირსებისა. Да, ну, მეორის შემთხვევაში ხშირად აი მზეიმა გამოიწვია ცოტათი წაქცევა. აი შევეხოთ აი ამ გამარჯვების პერიოდში როგორ მოხდა ეს მილანის ედიქტი. კი, როგორ მოხდა ეს მილანის ედიქტი და ალბათ ეს გრძელდებოდა თანდათანობით და ბუნებრივად. როგორც სირიაში ვთქვათ, ცოტა ისტორიულად სადღაც 19-ე საუკუნეზე გადავალ. უკვე სირია, როდესაც თითქმის 3-4 საუკუნეა ისლამურ ქვეყნად ითვლება, რა კიღა მისი ელიტა არის არაქრისტიანული და არის ისლამური. სირია, რომელიც ვიცით რა ქვეყანაა ქრისტიანობისთვის და იქ ეწოდათ ანტიოქიაში, მის დედაქალაქში, პირველად ქრისტიანებს ქრისტიანები. როდესაც სირიის მართველებმა გადაწყვიტეს, რომ ქრისტიანებისგან გაეწმინდათ რიგები და ქვეყანა, აღმოაჩინეს, რომ ეს იყო ფიზიკურად შეუძლებელი, რადგანაც ქრისტიანები შეადგენდნენ განათლებული საზოგადოების თითქმის 100%. ანუ ქრისტიანები იყვნენ ექიმები, არქიტექტორები, მწერლები, ყველაფერი ქრისტიანები იყვნენ, ირიგაციის, ნავიგაციის ყველაფრის სპეციალისტები და ეს აღმოჩნდა შეუძლებელი. ასევე ამ შემთხვევაში, როდესაც დევნა მიმდინარეობდა, მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მძიმე დევნერის მაქსიმიანოს გალერიუსის დევნის დროს, რა სახელდება მის მიერ, ნუ მეოთხე საუკუნის პირველ წლებში დევნის და შემდგომ დევნის შეწყვეტის მიზეზად. ერთი რომ მან აღმოაჩინა, რომ ამ დევნას შედეგი არ მოაქვს. ბრალდებიან, უფრო მტკიცდებიან ქრისტიანები და არაფერი არ ემართებათ. და მეორე აღმოაჩინა, რომ ის რომის საზოგადოება, რომელსაც თავისთავად საქებარე სიტყვებით უნდა უთხრათ ამის გამო, არ იწონებს და მაინდამაინც ახტაცებით არ ხვდება თანამოქალაქე ქრისტიანთა დევნას, ტანჯვას და წამებას და არერთობა ამითი და მაინდამაინც. მოგვიანებით. ეს უკვე რა თქმა უნდა მოგვიანებით, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ ქრისტიანებმა შეადგინეს უკვე შეიძლება ითქვას თუნდაც სამხედრო, თქვათ, ჯარის უმრავლესობა. არა და ჯარი იყო და იქნება, ну, ასე ვთქვათ, ძალოვანი სტრუქტურები, ნებისმიერი სახელმწიფოს ხერხემალი და საყრდენი. მითუმეტეს, როდესაც ამ დროს უკვე ეს იმპერატორების უდიდესი ნაწილი სწორედ ჯარზე დაყრდნობით ინარჩუნებდა საკუთარ ხელისუფლებას. ამიტომაც იმპერატორისთვის შეიძლება ითქვას ეს პირადი უსაფრთხოების თემა იყო, რომ მას ჯარი ყოლოდა ან მისი კულტის, როგორც ზეციური, ვთქვათ, წესრიგის ქვეყნად ჩამომტანის პატივისმცემელი, ან არა და დაივიწყებინათ საერთოდ ის, რომ ისინი იყვნენ რომის მოქალაქეები და გახდებოდნენ გარეგანი ამ სახელმწიფოსთვის. და სწორედ აი მეორე საუკუნის დასასრულიდან, ასე ვთქვათ, ის ეტაპობრივად ვითარდება მოციქულთა ეპოქის მერე, მოციქულებრივ მამათა ეპოქაში, აპოლოგეტ მამათა ეპოქაში, ეს პირადი ღვაწლია სწორედ ქრისტიანობა, ეს სისხლის მოწამეებმა, რა თქმა უნდა, მოწამეთა სისხლით არის ქრისტიანობა დანერგილი, ეს იმიტომ კი არა, რომ სისხლიანი რელიგიაა, იმიტომ რომ ქრისტე სისხლით ვარდ გამოსყიდვინი და მასთან არიან შეერთებული და თავად კონსტანტინე დიდი კარგად მოგახსენებათ, სწორედ პავლეს მოქცევას არის შედარებული, კონსტანტინე დიდის მოქცევა პავლეს მოქცევასაა შედარებული, თუნდაც საკითხავებში, რაც კონსტანტინე დიდს ეძონება ლიტურგიაში, მართმადებულ ღვთისმსახურებაში და როდესაც აი დადგა მეოთხე საუკუნის დამდეგი, ეს იყო იმპერიისთვისაც ეთქვარი გზაჯვარედინი და გზაგასაყარი. კი, 313 წელს შეიძლება იქნა მიღებული მილანის ედიქტი. 311 წელს ნიკომედიაში გამოიცა ედიქტი და ნაწილობრივ მიიღო იმპერიის რაღაც ნაწილმა, ნაწილობრივ არა, იმიტომ რომ 4 ნაწილად იმართებოდა მაშინდელი იმპერია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხაზგასასმელია ის, რომ ნუ თითქმის საუკუნე ნახევარი დარჩა 476 წლამდე, ვიდრე მარადიული ქალაქი რომი დაეცა და მაშინ კვაც დაანგრიეს ნახევარი რომი ბარბაროსებმა და რომის იმპერიამ უკვე აბსოლუტურად სხვა გეზი და ვექტორი შეიძინა. ამ დროს თავისთავად ქრისტიანობის გარეშეც არის უკვე რომის გარეთ გასული პოლიტიკური ცენტრიც და იმპერატორები ცდილობენ საზრებთან ახლოს უფრო ხელსაყრელი პოლიტიკური ადგილი შეარჩიონ სამართავად და გადადიან ტრირში, ვთქვათ, გერმანიაში, მილანში, მცირე აზიაში, ნიკომედიას არჩევენ თუ სწორად მახსოვს თუ ნიკეას. და ამიტომაც უკვე თვითონვე უწევთ არა მარტო რომის საზოგადოებასთან შეხება იმპერატორებს, არამედ თვითონვე უწევთ შეხება უკვე აბსოლუტურად სხვა ხალხებთან. შეიძლება გარემოცვაში საერთოდ აღარ იყოს ის ხალხი, ვის სახელსაც მთელი იმპერია ატარებს. და ძალიან ნაკლები იყოს მათი პროცენტული შემადგენლობა და უწევთ მცირე აზიას, მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ჩემი პირადი აზრია, ერთი იმიტომ რომ მცირე აზიაში გადმოდის დედაქალაქი კონსტანტინოპოლი, მეორე რომი და მეორე იმიტომ რომ მცირე აზიაში
იქადაგა ყველაზე მეტმა მოციქულმა გაიარანო პეტრემ და ყველაზე მეტი რაც ღვაწლი გასცა. ეს ქრისტიანობის გავრცელებას გულის ხო? თუ გამარჯვებას. ქრისტიანული ცნობიერებისთვის და მე ამ ქრისტიანობის ასე ვთქვათ მიღებისთვის და შეთავაზებისთვის. ეს ჩემი პირადი აზრია, შეიძლება რომ აქ პავლემ და იოანე ღვთისმეტყველმა ამ ორმა გამორჩეულმა პიროვნებამ დაასრულა სიცოცხლე შეიძლება იყოს. აი მამა გეთანხმებით ისე ბოლოს ალბათ აი დიოკლეტიანეს დევნა ეს უფრო წინათ იმპერიული აქტი იყო იმპერატორის გადა. არა ხალხში უკვე ჩდებოდა სიმპათია ქრისტიანების მიმართ. მესამე საუკუნიდან უკვე ძალიან ვრცელდება ქრისტიანობა. ყოველ შემთხვევაში მომრავლდნენ როგორც უკვე იცენ აი თქვა ჯარისკაცები 10% ქრისტიანები იყვნენ უკვე. ეს ჯარისკაცებს შეიძლება ყველაზე ნაკლებად ვიდიოდა ქრისტიანები. აქ თუ 10% იყო ლეგიონები რომლებიც თლიანად ქრისტიანული იყვნენ. მართლა გძანეთ რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მომხიბლად მომნუსხავითვისება ქრისტიანებს რომ ზიდავდა წარმართებს ეს გახდათ მოწამეობა არეშინოდათ სიკვდილით. აი სამოქალაქო სათნოებათა რომელიც ანტიკურ სამყაროში იყო 4 კარდინალური სათნოება, აი თქვა სამართლიანობა, სიმტკიცე, სიმამაცე და სიბზნე. აი ეს უშიშ სიკვდილის სიმტკიცე და სიკვდილის არშიში ერთ-ერთი ყველაზე უმთავრესი სათნოება იყო რომში. თორსაც ხედავდნენ აი არეშინია ქრისტიანს ამბობდნენ აი ადამიანის უკან რაღაც დგას არ არის ეს მითუმეტეს როგორია ქრისტიანების ღმერთი ახლა აქ საცხოვრებელი საუბრებია მაინც და ერთი წუთით გადავუხვევ ისევ თვითონ სიტყვა თეოლოგია ბერძნულია და ღვთისმეტყველება რას ნიშნავდა თეოლოგად ვინ იწოდებოდა საბერძნეთში იწოდებოდა ის ვინ ღმერთზე წერდა ჰომეროსიც თეოლოგია იმიტომ რომ ღმერთებს ახსენებდა თავის ნაწარმოებში ქრისტიანისთვის თეოლოგია არის პირველ რიგში ის ვინც საკუთარ თავში როგორც ინსტრუმენტში როგორც ორგანში გამოაჩინა ასე ვთქვათ და ამეთყველა ღმერთი. ვთქვათ დღეისათვის კი გასაგებია როგორც პროფესიონალი ღვთისმეტყველი სხვა არის, მაგრამ ღვთისმეტყველია ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ყველა წმინდანი. წმინდა გიორგიც ღვთისმეტყველია, იმიტომ რომ მას საკუთარი ცხოვრებით იმეთყველა ქრისტეს შესახებ და ნებისმიერმა რელიგიამ თუნდაც იმ ეტაპზე და თუნდაც მას შემდეგ მაქსიმუმს რასაც მიაღწია ადამიანური აზროვნებით, ესა ის რომ ამა თუ იმ რელიგიის ღმერთი არის მართლმსაჯული. მაგრამ ქრისტიანული და ქრისტიანების ღმერთი არის არა მარტო მართლმსაჯული, არამედ არის мама, არამედ არის მოყვარული და არამედ არის ის, ვინც შენთან ერთად კვდება, რომელიც არის შენი მეგობარი, რომელიც არის შენნაირივე ადამიანი, რომელიც არის შენნაირივე პიროვნება, რომელიც ხშირად არც უცხომ მიიღო და არც შინაურმა. რაც ნებისმიერი ადამიანისთვის ალბათ ძალიან ხშირად გასაგებია, როცა ყოველასთვის ყოველას გვაქვს ალბათ რაღაც ნაწილი შინაგანად, რასაც ვერავინ ვერ გიგებს და რაც ძალიან პირადულია. ქრისტიანების ღმერთიც არის პირადი, შენი ღმერთია, რაც რა თქმა უნდა იმ ორგანიზებულ ქრისტიანობას რა თქმა უნდა არ გამორიცხავს ეს წარმოუდგენელია და როდესაც დგება ის ეტაპი, რომ გაიცნეს წარმართებმა ეს ქრისტიანობა სხვანაირი, გაიცნეს თავდადების, თავგანწირვის, სხვისმაგივრად სიკვდილის საკუთარ თავზე ამღები ხალხის რელიგია გაიცნეს ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ ყველაფერი დაეთმოთ ამის გულისთვის. ახლა 40 სებასტიელის ამბავს რომ ისმენ იქ გამოცხადებითია ეს ყველაფერი, ეს არა ადამიანური ნაწარმი, ხო? იქ ხედავ რომ მისივე ტანჯველი, იქ 40 ადამიანის მწამებელი ერთ-ერთი ჯარისკაცი ენაცვლება მე 40 კაცს, რომელიც ვერ უძლებს ამ ტანჯვას ბოლოს. აი მამაო, ჩვენ სამართლიანად საუბრობთ, აი მართალია რომ რომაული რომელი საზოგადოება თანთანობით უფრო სიმპათიურად განეწყობოდა ქრისტიანების მიმართ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ აი კონსტანტინე დიდის მოქცევა მაინც სასწაულს უკავშირდება. შეიძლება და კონსტანტინე დიდი თქვა მოქცეული იყო სასწაულის გარეშე, მაგრამ აი ეს აშკარად ჩარევა რომ მოხდა ღმერთის სასწაული, ამით აშკარად გაესვა ხაზი განგებულებას და მნიშვნელობას რომის იმპერიის მოქცევისა. აი მამები ამბობდა რომ ღმერთმა თითქოს ეკლესიას განუმზადა სახელმწიფოს მეთაურის მოქცევას. განუმზადა ძალიან წყობრი, ძალიან ეფექტური, უზარმაზარი იმპერია, ერთიანი სივრცე. რათა მიიღო ქრისტიანობა, მანამდე მოამზადა მთელი ელინისტური სამყარო, ალექსანდრე მაკედონელი ბერძნულენაზე და შექმნა ერთი კულტურული ფონი, კულტურული და ლინგვისტური ფონი ბერძნულენაზე და დაახვედრა ძალიან კარგად ადმინისტრაციულად უაღრესად ქმნით და კარგად მოწყობილი იმპერია. ეს და გაქრისტიანდა. ამიტომ მქონდა ასეთი დიდი უზარმაზარი ეფექტი მილანის ედიქტს, რომ ეს მოხდა მთელი, მაშინდელი მთელი ოიკუმენის, ანუ ფაქტურად მთელი დასახლებული სამყაროს მოქცევა ქრისტიანობას. და ძალიან მალე გამოიღო შედეგი. უზარმაზარი შედეგი გამოიღო, თუმცა ახლა მიკერძოებაში რომ არ ჩამოგვართვა ჩვენმა მაყურებელმა, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ მას შემდგომ არსებობს ორი დამოკიდებულება მილანის ედიქტთან დაკავშირებით. არის თქვათ ნაწილი მოაზროვნეებისა, ვინც თვლის, რომ
წინვალე რამ არის ეს და ეს იყო ლოგიკური დასასრული ვთქვათ იმ გზისა რაც მოწამეთა ეკლესიამ გაიარა და არის ვთქვათ ნაწილი მკვლევარებისა თუ მოაზროვნეებისა რომელიც თვლის რომ მილანის ედიქტი ეს იყო დაცემა პირველ ქრისტიანული სიმაღლიდან და ეს იყო ვთქვათ ეკლესიის მიერ ქედის მოხრა სახელმწიფოსთვის რისი გაზიარებაც ალბათ მეტნაკლებად რთული და ესეთი გაჭირდება თუმცა შეიძლება რაღაც საფუძველი გააჩნდეს მეტნაკლებად, იმიტომ რომ უკვე ის დევნის რელიგია მაინც სხვა არის, იქ ბუნებრივად იწმინდება ქრისტიანთა რიგები, მაშინ როდესაც ზოგან როგორც ახსენეთ, იმ გამარჯვებული სიმხარეს დადგომა უკვე ძალიან ნადვილია. 313 წლის ედიქტი, რომელიც ერთგვარ გაგრძელებას წარმოადგენდა 311 წლის ედიქტისას, უშუალოდ უკავშირდება კონსტანტინე დიდს. ხოლო როგორი იყო მაშინდელი სამხედროლობა, წერან ღმერთზე საუბრობდით და მაშინდელი იდეოლოგიით და თქვა სახელმწიფო მოწყობით ნებისმიერი იმპერატორი ვალდებული იყო რომელიღაცა დიდი პანთეონის, რომელიღაც დიდი ღმერთი აერჩია თავის მფარველად. ლაქტანციუსი წერს რომ ეს უდიდესი თქვა წყარო ინდროინდელი ეპოქისა წერს რომ იმპერატორი კონსტანტინე და ლიკინიუსი პატივს ცემდნენ. ჰერაკლე პატივს ცემდნენ, არა, აპოლონის ტაძარში მიიღო პირველი გამოცხადება. ну კონსტანტინეს мама იყო თვითონ კაცი ვინც ერთ რომელიღაც ჭეშმარიტ ღმერთს აღიარებდა მაგრამ პატივს ცემდნენ ჰერაკლეს მაქსენციუსი ვთქვათ მაქსენციუს ჰერაკლე და სხვა ორი მეოთხე მთავარი პატივს ცემდა იუპიტერს ეს ჰერაკლესაც დიდხანს რომ ვერ შეინარჩუნებდა კონსტანტინე გასაგები იყო იმიტომ რომ ჰერაკლე მისი პიროვნებისთვის мама მისი შვილისთვის სხვანაირი ღმერთი იყო კონსტანტინეს რომელსაც პრეტენზია გააჩნდა და ეს გამოჩნდა მის შემდგომ პოლიტიკურ ცვლილებში, ხომ რომ მთელი იმპერია ხელში აეღო, ერთი ჰერაკლე, რომელიც მაინც ბერძნულ-რომაული სამყაროს ღმერთი იყო და არა ვთქვათ იმდენად სირიელებისა, ეგვიპტელებისა, რომელიც იმპერიის შემოსავლის უმთავრეს წყაროს წარმოადგენდა და შემდეგ თუნდაც ღმერთი არ იყო დამაკმაყოფილებელი, მაგრამ ახლა აქ ჩვენ წმინდა მერკანტილურად არ უნდა მიუდგეთ, რომ ხელსაყრელი იყო ქრისტიანების ღმერთი. არა შეიძლება ესეც იყოს, მაგრამ კონსტანტინე დიდი რო გულწრფელად მოიქცა, ამაზე ძალიან ბევრი ფაქტი მეტყველებს. აი, საკუთარი შვილის აღზრდა ჩააბარა ეპისკოპოს, დადიოდა ყოველთვის დიდი და ეპისკოპოსის თანდახლებით, ფეხზე უსმენდა ეპისკოპოსის ქადაგებას. და უშუალოდ ყველა ჯარს წინ წაუმძღვარა მან და წესად ჰქონდა ქრისტიანული ნიშანი ჯვარი. ну სხვა შორის ეს პირველი წყაროებია ეს ხაზგასმით არ ამბობენ რომ აინდა მაინც საში გამ ორ უმთავრეს წყაროს წარმოადგენს ლაქტანციუსის თხრობა დერნელთა სიკვდილის დაღუპვის შესახებ და ევსები კესარიელის საეკლესიო ისტორია და კონსტანტინე დიდის ცხოვრება ამ პირველი ქრისტიანული ეკლესიის ისტორიის мама და აღიარებული ამ პიროვნების ეს ორი უნიშნულოვანესი შრომა და იქ აღწერილია ну პირველ რიგში ვთქვათ მაინც ჩვენ გადაცემაშიც რაც არის აღწერილი რომ ერთი ვერსიით კონსტანტინე დიდმა იხილა пиради გამოცხადება ჩათვლემისას და მეორე ვერსიით მან ცაზე იხილა გამოსახული ჯვარი წარწერით ამით ძლიე. ну ეს ჯვარი წარმოადგენდა ბერძნული ხის, თანამედროვე X რომ უწოდებთ და როს, ანუ ინგლისური პის ფორმის, ანუ ქრისტეს პირველი ასე ვთქვათ ასოების გამოსახულებას რაც მან გამოსახა თავისი ჯარის ფარებზე და გამოასახინა მუზარადებზეც მეორე გადმოცემით და მას შემდგომ სულ თან დაკონდა თქვათ ეს გამოსახულება და გამოსახა თვითონაც და ის რომ მან გამოსახულებაზე უკაცრავად ესაუბრა ეს კესარიელი წესო სიკვდილის წინ სასიკვდილო როდესაც იკვდებოდა კოსანი დიდი მაშინ მოუთხრო ეს ამბავი ევსევი კესარიელს და გვიან მოუთხრო ეს ამბავი გვერდსაო მისი წინვალების ნახვა და მან თავად გადმოგცა ეს ამბავი ამბობს ესები კესარიელი. ძალიან გულწრფელი იყო მაშინ კონსტანტინე დიდი, იმიტომ რომ ეს რა, მაინც 10% იყო ქრისტიანე მეტი, მაშინაც კი ჯარში თქვა. რომი მაშინ ის იყო თქვა, ძალიან წარმართი ქალაქი იყო. ამიტომ მარტო ეს რო ყოფილიყო პოლიტიკური გათვლა, ასეთი მიზეზი არც შეუძლებელი იყო. ლოგიკურად და ძალიან არალოგიკურად პოლიტიკურ ცასაზე ბესერფსე მოიგებდათ. როგორც ქრისტიანობა გავრცელდა მართლა სასწაულებრივად 12 შეშინებული მეთევზის მიერ, ასევე კონსტანტინეს მოქცევაც მართლა არის ღვთის ხელის უშუალო მოქმედება, რადგან აგძალა საკუთარი თქო გძალავდა წარმართული ტოლეს აგძა არ მიიღო მონაწილეობა იუპიტერის დღესასწაულში თქო თვითონ აგძალა მისი გამოსახულება დაედგა წარმართულ ტაძრებში. თუმცა ახალდედა ქალაქში თვითონაც ააშენა როგორც ქრისტიანული ისე წარმართული თქო ტაძრები. საზოგადოება კი წარმართული იყო რა თქმა უნდა და მთავარ შენობას ისე ვიპოდრომი წარმოადგენდა შეიძლება მაგრამ ამავდროულად ნუ დაგვავიწყდება ისე
ისევ სხვა იმპერატორი, თქვათ იულიანე განდგომილი, ეს ძალიან გამორჩეული ფიგურა გავიხსენოთ, რომელიც ნაწილობრივ ქრისტიანულ გარემოში იზრდებოდა, სულ 3-4 წელი გაგრძელდა, თქვათ, მისი იმპერატორობა, მაგრამ, ნუ, წარუშლელი კვალი დატოვა, როგორც ქრისტიანული ეკლესიის, ისე საერთოდ რომის ისტორიის მსვლელობაზე და რას ამბობდნენ მასზე, როგორც ქრისტიანობის ვერ გამცნობიერებელ, მაგრამ ქრისტიანული აღზრდის მქონე პიროვნებაზე თავა წარმართები, რომ ეს ჩვენ გვთხოვს ქრისტიანობას ქრისტეს გარეშე. იმიტომ რომ თვითონ თავის თავს ასე ექცეოდა, ქვაზე ეძინა, დღე-დაღამეშრომობდა, ყველაფერი, მაგრამ მისთვის მიუღებელი იყო ამჟამად, ნუ სამწუხაროდ ქრისტე ამ საკმაოდ დიდი პოლიტიკური და სოციალური მოღვაწისთვის, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა და მოასწრო იმ ეტაპზე წარმართობისთვისაც და ქრისტიანობისთვისაც ზოგიდან. მამა, ჩვენ სამწუხაროდ ბევრი დრო აღჭირდა, აი შევეხოთ თავარ საკითხს რა მოიტანა. არ კერძო ადამიანისკენ საერთოდ აი რომის იმპერიის გაქრისტიანება, აი კულტურული, ცივილიზაციური, სულიერი თვალსაზრისით, აი შევეცადოთ, თუ შევაფასოთ მილანის ედიქტი, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის აი დღესაც. ძალიან მოკლედ და ლოკალური თვალსაზრისით ალბათ მილანის ედიქტის პირველი ნუ დამსახურება ის არის, რომ შეწდა ქრისტიანთა დევნა ბუნებრივია. ქრისტიანებს დაუბრუნდათ წარმეული ტაძრები და ქონება და სავალდებულოდ გამოცხადდა, რომ ყოველ ქრისტიანს დაბრუნებოდა ყველაფერი. ეს არ იყო, როგორც ზოგიერთი მკვლევარი თვლის, მცდარად რომ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგია დაღიარება, არა. 313 წლის მილანის ედიქტით წარმართობას ჩამოერთვა რომის ოფიციალური რელიგიის სტატუსი და ტოლერანტობის აქტი იყო, ასეც ქვია ტოლერანტო და ყველა რელიგია გათანაბრდა, მაგრამ ქრისტე როგორც თავად ქრისტიანული შემთხვევაში თუ აღზრდის არა ყოველ შემთხვევაში ცნობიერების გეზის მქონე იმპერატორი რა თქმა უნდა გადაიხარა თანდათანობით ქრისტიანობისგან, ძალიან გულწრფელი იყო კონსტანტინე როგორც თქვენ ბრძანეთ და სახელმწიფოც სადღაც 328 წლისთვის უკვე ხდება ქრისტიანული. მით უმეტეს რომ 313 წელსვე თვითონ რომში იწვევს საეკლესიო კრებას რომის მაშინდელი პაპის მეთაურობით და ჩრდილოეთ აფრიკის ეკლესიაში დონატისტებთან გამართულ დავას, ვთქვათ, თავისი უშუალო ჩარევით და ხო, დონატისტებმა თხოვეს პრინციპში, იმიტომ კი, მათივე მოთხოვნა იყო, მაგრამ თვითონ უკვე ერევა ეკლესიის საქმეებში ამ შემთხვევაში, თუმცა კი, როგორც ნამდვილი რომის იმპერატორი, მაგრამ ამავდროულად საკმაოდ ფრთხილად, იმიტომ რომ თვითონაც ეცნობა, შეიძლება ითქვას საკუთარ შვილებთან ერთად, რომლებიც ამ დროს იზრდებიან, ეცნობა ამ ახალ რელიგიას, რომელიც მან სწორედ გამოცხადებით მიიღო და არა აღზრდით. ჩვენ ძალიან კარგ საკითხს შევეხეთ, მამაო, რომ აი რაღაც სიმფონიის ელემენტები დაიწყო. კონსტანტინე დიდი თვლიდა, რომ ღმერთი იძლევა ხელისუფლების ორ წყაროს, სასულიეროს და საეროს. და თვითონ აი საერო ხელისუფლება არ ერეოდა თქო დოგმატურ ცხოვრებაში, მაგრამ ზრუნავდა ეკლესიაზე. კი. ეს ასპექტი სიმფონიისა, რომ იმპერატორი არის გარეშე საქმეთა ეპისკოპოსი, ზრუნავდა ეკლესიაზე, აი ეს მოდის კონსტანტინე დიდიდან. ალბათ ეს ასახსნელიც იყო, იმიტომ რომ ეკლესიას ძალიან დიდი პრივილეგიები მიანიჭა, თქო სასამართლო და ადმინისტრაციულიც. და სახელმწიფოსთვის აუცილებელი იყო, რომ ეკლესიის ნეობაზე ეზრუნა. ეს ქრისტიანულ მასწავლებამ ხელი გაუხსნა წარმართებს უამრავი რაღაცის დესაკრალიზაციისკენ. როცა წარმართს რაღაც შემთხვევაში უფლება არ ქონდა მიწაზე თუ მზეზე ემსჯელა, იმიტომ რომ ეს თურმე ღმერთი იყო, ამ დროს ქრისტიანობა გაუწყებს, რომ ეს შენსავით ქმნილებაა და უნდა გამოიძიო, რომ რაღაცა მიწა დამპყრობელი კი არა, ქრისტიანობა მოწოდებულია, რომ მოიცვას მთელი მსოფლიო. ქრისტიანობა მოწოდებულია, რომ ყოველ ადამიანს ეხაროს და ამიტომ ქრისტიანე როგორც კონსტანტინე როგორც ქრისტიანული, მაგრამ მაინც რომის იმპერატორი, რომისა, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ მთელი მსოფლიო თავის ფრთის ქვეშ გააერთიანოს, ქრისტიანობას, რომელიც ასევე ყოვლისმომცველია, ძალიან კარგად უგებს ამ თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, და არა იდეოლოგიად, ხო, რა გასაგებია, რომ ყოველი სახელმწიფო შეიძლება ცდილობდეს ამას, მაგრამ არა იდეოლოგიად, არამედ სწორედ იმ სწავლებად იღებს, რომელზე პროგრესულად შეუძლებელია, რომ ოდეს მე ადამიანის გონება მიიღოს არა თუ შვას. კონსტანტინემ 313 წლის ედიქტით ერთი რა შეწყვიტა ქრისტიანთა დევნა, შემდგომში თვითონ გახდა 325 წელს ნიკეის პირველი მსოფლიო საეკლესიო კრების მოწვევის ერთ-ერთი ინიციატორი თუ არა ორგანიზატორი და 313 წლის ედიქტით დაიწყო ალბათ ეს ყველაზე დიდი გარდამტეხი აქტია ქრისტიანობის ისტორიაში. შეიძლება ნებისმიერ სქიზმაზე და ნებისმიერ გაყოფაზე უფრო დიდი აქტია, რადგანაც ორ ნაწილად შეიძლება გაიყოს ეკლესიის ისტორია, თუ რაღაც ჩვენი დროის მერე რაღაც მესამე ნაწილი არ დაიწყო ალბათ მე-21 საუკუნის შემდგომ. აი ჩვენი ღირებულება, მამა, აი რა ის რა, აი თქვა, კარგია, აი პიროვნების აბსოლუტური ღირებულება, მთელი ჩვენი
ცივილიზაცია კარგად გაგებული რიბელარიზმი. ინდივიდუალიზმი. აი ეს ყველაფერი ქრისტიანობის მემკვიდრეობის ნაყოფია. მთელი ჩვენი ცივილიზაცია არის ქრისტიანული. ყოველ შემთხვევაში აქამდე. აი შემდეგ რა იქნება? ხშირად ვერცვაცნობიერებთ ჩვენ ისე ვართ ქრისტიანები. ინგლისში ცხვარი ვის გაუწყვეტია ეს ქართული ანდა თავიდან ბოლომდე ქრისტიანული მე როგორ რო არასოდეს არ უნდა დათმოს ადამიანმა გზა, რომელიც აირჩია და არაფრის გამო ჭეშმარიტებას არ უნდა უღალატოს. და ვილანის 313 წლის ედიქტით დაიწყო მართლაც ახალი ეპოქა, როდესაც ქრისტიანობამ უკვე ის ძალა, რომელსაც იგი ახმარდა თვითგადარჩენას, შეიძლება ითქვას, და კიდევაც გადარჩა და კიდევაც გამწკის და უკვე უნდა მოეხმარა ეს ძალა სრულიად ახალი ფუნქციებისათვის. უკვე ნამდვილად ქადაგებისათვის, ნამდვილად სოფლიოს მოვლისათვის, იმ რომის იმპერიის არაჩვეულებრივი გზების მოსავლელად და სწორედ მილანის ედიქტია შეიძლება ითქვას ერთ-ერთი საფუძველი იმ პირველ ქრისტიანული წეგანს ვახსენეთ, რომ ზოგჯერ გამარჯვებულის მხარეზე დადგომა ხარისხის ნაკლებობასაც შობს. ალბათ მილანის ედიქტმა განაპირობა იმ უზარმაზარი ფრთის განვითარებაც ქრისტიანობაში, რასაც ბერმონაზნობა ქვია. იმიტომ რომ მოწამეობა ჩაანაცვლა სწორედ ბერმონაზრობამ, რადგანაც ეს იყო სწორედ სრული თავშეწირვა და სრული უარყოფა იმ სოფლისა, რომელიც ცოდვაზე დგას, ცოდვაში დგას და წევს. და რომალა ალბათ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება, რომარა დევნის დასრულება ალბათ არ იქნებოდა ბუნებრივი პირობები იმ სახის მონაზნობის ჩამოსაყალიბებლად, რომელი სახითაც ჩვენ მას დღეს ვიცნობთ თუ რომელი სახითაც მან თავისი განვითარების სხვადასხვა ეტაპი გაიარა. მილანის ედიქტმა ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ აი რომაული ცივილიზაცია, ანუ რომაული სამართალი, სამოქალაქო კოდექსი, თავად კრების წესი. და ეს სამართალი, ჩვენ სამოქალაქო სამართალის მემკვიდრეობა რომაული სამართლისა და ამას დაემატა ყველაზე მნიშვნელოვანი რაცაა, აი სულიერი ღირებულებანი, ფასეულობანი ქრისტიანობის მიერ მიღებული. აი ჩვენი ცივილიზაცია და კულტურა შეიძლება ასე განიმარტოს, როგორც მემკვიდრეობა რომაული სამართლის, ამას დამატებული ქრისტიანული ღირებულებანი. ქრისტიანული ღირებულებები კი. შეუძლებელია სხვანაირად რომ განსაზღვროთ ჩვენი საზოგადოება. ეს ზოგადი პარადიგმა ჩვენი დასავლური ცივილიზაციის კულტურის და ევროპული ევრაზიული ცივილიზაცია ალბათ შეუძლებელია რომ ქრისტიანობის გარეშე იქნას წარმოქმნილი. ნუ ნაპოლეონის სიტყვებს გავიხსენებ, ბოლო-ბოლო ნაპოლეონიც კორსიკელი კი იყო, მაგრამ ფრანგი იყო შინაარსით და გალიიდან, ანუ დღევანდელი საფრანგეთიდან დაიწყო კონსტანტინოპოლობა რომისკენ თავის დროზე და ნაპოლეონი გადმოცემა არსებობს ასეთი, რომ სიკვდილის წინ ამბობდა, რომ მე შევქმენი ჩემი უზარმაზარი იმპერია, ბოლოს აღარ ქონდა აღარც ის იმპერია, მაგრამ ის დაიშალა ჩემი სიცოცხლეში და უბრალო კაცმა სიყვარულის იმპერია დაარსა და ის უკვე აგერ 18 საუკუნეა მხოლოდ ფართოვდება და მხოლოდ იზრდება. და სიყვარულის იმპერია არის სწორედ ქრისტეს ერთ დიდ საკრალურ სხეულში გაერთიანებული საზოგადოება, სადაც ყველა მიცის თავისი ადგილი და პავლე მოციქულის სიტყვების ამბებს ცხვირი ვერ შეენაცვლება ყურს, ყული ვერ შეენაცვლება თვალს და არის მოძღვარიც, არის წინასწარმეტყველიც, მაგრამ რაც მთავარია, ყველაფერში არის სიყვარული. ძალიან მნიშვნელოვან ფრაზაზე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. სამწუხარო ჩვენ დრო ამოიწურა, მამაო ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ძვირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახდათ კუკის წმინდა ნინოს ეკლესიის მოძღვარი მამა არჩილ ხაჩიძე, გადაცემას უძღვებოდა თემურ ბოაძე. მომავალ შეხვედრამდე.